Tutaj jest ciągle mówi monitoring, jeszcze degad, gamowlinda, sumcire, samozda sami, ararse buli, misa marti, romanzet, arciune bizdreșe izle bauzet, an korpusi jak moștes, an ogolot kerzo bina. Sabolo ujamsi, sumcire, asobit, ararse buli, am omcevlis, manipulire bi, sașoale baris, am șutruvași, am samozda sami, korpusi dan gamom dinare. Ჩვენ მიმართავთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რათა მას შემდეგ უკვე მიმართოს სამოქალაქო რეესტრს, მოხდეს გადამოწმება და თუ თანამშრომლობაზეა საუბარი, როგორც გვეუბნებიან სამოქალაქო რეესტრიდან ცენტრალურ საარჩევნო კომისიიდან, ჩვენ მზად ვართ ამ მიმართულებით, ეხლა ჯერ იმაცია, რაც უფრო სწრაფად მოხდება ამ პრობლემების აღმოფხვრა, მით უფრო გაიმართება საარჩევნო სია.